რამდენიმე დღის მანძილზე ტყიბული თერჯოლა და სამტრედია იმერეთის დოკუმენტური ფილმების ფესტივალს მასპინძლობდა. ფესტივალის გახსნა 24 ივნის თერჯოლაში მოხდა, რის შემდეგაც ფილმების ჩვენება 25 და 26 ივნის ტყიბულში გაიმართა, ხოლო 29-30 ივნისი დოკუმენტური ფილმების ჩვენებას სამტრედიამ დაუთმო. ფესტივალის ფარგლებში ფილმების ჩვენება ტყიბულში ლიტერატურულ კაფეში გაიმართა, რომელსაც ტყიბულელ ახალგაზრდობასთან ერთად ფილმებით დაინტერესებული საზოგადოებაც აქტიურად ესწრებოდა. მათ ფილმების შესახებ პრეზენტაცია ლიტერატურული კაფის ხელმძღვანელებმა თენგიზ გაგოშიძემ და დიანა ტურძილაძემ გაუკეთეს, ხოლო ფესტივალის მნიშვნელობაზე იქ დამსრეთ პინის ახალგაზრდული პროექტების მენეჯერი იმერეთში ნანა ყურაშვილი ესაუბრა. ღონისძიებას ასევე ესწრებოდა პინის პროექტების მენეჯერი თეონა ფურცხვანიძე. ყოველი ფილმის ჩვენების შემდგომ დისკუსიები იმართებოდა. დოკუმენტური ფილმების ფესტივალი მე არ მახსოვს აქტიურ ჩატარებას, ძალიან მიხარია და მინდა რომ მადლობა გადაუხადო ამ ღონისძიების ორგანიზატორებს. ამ ფილმებში არსებული პრობლემები ეხმიანება ძალიან ჩვენ ქვეყანაში არსებულ პრობლემებს და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხები. სამი ფილმი ნახე მე ახლა ზედიზედ. ძალიან დიდი შტაბიჭი რომ მოახდინა თითოეულმა ფილმმა. მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა ძალიან იყო. აქ ჩვენ უყურეთ სამ ფილმს და მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდების დაინტერესებაც გამოიწვია. ეს ყველაფერი ძალიან საინტერესო იყო, სამაგალითო იყო ეს ადამიანები, რომლებიც ფილმში იქნა ნაჩვენები. მე ვფიქრობ, რომ ეს ფაქტები, რაც მოხდა, იყო სხვადასხვა ნაჩვენები ფაქტები, იყო შუშუმ პირებთან დაკავშირებით, იყო ასევე ეკოლოგიასთან დაკავშირებით ნაჩვენები ფილმები და მე ვფიქრობ, ეს ადამიანები, რომლებიც იყვნენ ნაჩვენები, ყველასთვის იყო სამაგალითო. ჩვენ აღვნიშნო ჩეხეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წვლილი აი ამ ფესტივალის ჩატარებაში და აუცილებლად ჩეხური არაკომერციული ორგანიზაციის პინის წვლილი. კერძოდ გვინდა მონდომება აღვნიშნო პროექტების კოორდინატორის თეონა ფურცხვანიძის და ჩვენი კეთილშობილი ქალბატონის ასევე პროექტების მენეჯერის ნანა ყურაშვილის მოწადინება განსაკუთრებული. მე ვფიქრობ, რომ კიდევ არაერთ საინტერესო პროექტში მოგთავაზებთ ჩეხური ორგანიზაცია და ტყიბულების ცერემონიებით მიიღებენ ყურებას. იმერეთის დოკუმენტური ფილმების ფესტივალის საზეიმო დახურვა 1 ივლისს ტყიბულში მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში გაიმართა, რომელსაც სამივე მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები დაესწრნენ. აღნიშნული ფესტივალი იმერეთში ჩეხური ორგანიზაცია პინის მხარდაჭერითა და ჩეხეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს დაფინანსებით განხორციელდა, რომელიც პროექტის გამჭვირვალე და ეფექტური გადაწყვეტილებების მიღების პროცესის მხარდაჭერა ადგილობრივ დონეზე საქართველოში ფარგლებში ჩატარდა. ფესტივალის დახურვაზე სამტრედიის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლესთან არსებული ანსამბლი დილილმე იმყოფებოდა. ანსამბლის წევრებმა ამ დღეს რამდენიმე ფოლკლორული სიმღერა შეასრულეს. ფესტივალის ფარგლებში ნაჩვენები იქნა 5 ფილმი, რომელშიც თითოეული გმირი მართლაც ჩვენთვის მისაბაძი და დასაფასებელია. თავიანთი ქმედებების და დამოკიდებულებების გამო, რასაც ისინი ავლენენ სხვა ადამიანების და საზოგადოების მიმართ. ფილმ მინდა გავიხსენო ერთ-ერთი გმირი, ლარი სტელმანი, რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი და მიუხედავად იმისა, რომ მისი ყოველთვიური შემოსავალი არ აღემატება $10, ის ყოველწლიურად ცდილობს ათასობით დოლარის შეგროვებას ქველმოქმედებისათვის. ფიქრობ, ეს არის ერთ-ერთი შთამბეჭდავი და მისაბაძი მაგალითი ჩვენთვის, ადამიანებისთვის, რათა მიუბაძოთ მათ და ყოველდღიურ ცხოვრებაში შევეცადოთ სხვა ადამიანებს მოუტანოთ სარგებელი. ჩართულობა დიდი იყო, ინტერესი დიდი, სამივე დღე დინამიკაში მიმდინარეობდა და უფრო სწორად მესამე დღეს არია, გაგვიჭირდა აქ ბავშვების შერჩევაც კი. იმ ბავშვების 115 ბავშვმა მოუსმინა ფესტივალზე ფილმებს, ისაუბრა და 15-ის არჩევა ყველაზე უფრო აქტიურები ავარჩიეთ, რომ დღეს პატივი ქონოდათ და ჩამოსულიყვენ აქ. თვლი რომ ეს არის ერთი დიდი წარმატებული მუნიციპალიტეტების დაახლოების, ფილმის აღქმის, გაგების და პრობლემებზე საუბრის საუკეთესო გზა.
ფესტივალს ორგანიზება ტყიბულის თერჯოლისა და სამტრედიის ახალგაზრდულმა ცენტრებმა გაუწიეს. ფესტივალის განმავლობაში მაყურებელმა 5 დოკუმენტური ფილმი იხილა, რომელთა ჩვენებას რეგიონში 800-ზე მეტი ადამიანი დაესწრო.